ძველი რკინის სვეტი. ინდიის დედაქალაქის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა. სვეტი გაკეთდა 600 წლის წინ, მაგრამ ის არ იჟრინთება. როგორ მიიღეს უჟანგავი ფოლადის ნაერთი 600 წლის წინ უცნობია. ჩვენ გამოვხატავთ უძველესი უჟანგავი ფოლადის საიდუმლოს. რუსეთი, სამხედრო ციხე ბალტიის ზღვაზე. აშენდა მე-19 საუკუნეში. გარეთ იარაღის ბატარეა დაფარულია სქელი რკინის ფურცლებით. მეტალი მუდმივად ექვემდებარება ზღვის წყალს და წვიმის წყალს. მაგრამ მეტალი არ იჟანგება. მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან მკაცრ პირობებშია. საშუალოდ მეტალის პროდუქტებზე ასოები ჩამზადებულია გამომდინარე და ჩამოსხმას. ეს ბევრად უფრო ადვილია ვიდრე შემდეგი გამჭვირვალე რკინის მოჭრა. წარწერა დელიში სვეტზე ყალბია. ის მოგვიანებით გაკეთდა. რკინის სვეტი ინდოეთში და რუსული სამხედრო ციხე ერთსა და იმავე რკინისგან არის დამზადებული. ერთსა და იმავე ტექნოლოგიით, ერთსა და იმავე დროს, 19 საუკუნეში. საგუშაგოს მშენებლობის თარიღი სწორად იყო მითითებული და რკინის სვეტს მიაწერეს ერთი ნახევარი ათასწლეული ასაკი. ეს არის უძველესი უჟანგავი ფოლადის ტექნოლოგიის საიდუმლო.